ტრიადის შემადგენლობა მოწყობილია. პოლკოვნიკი სურმავა. თავისუფლად! თავისუფლად! სწავლების ხელმძღვანელად მოადგილეს მიღებული გამოცდილება გამოგვადგება ყველა ჩვენგანს. ასევე მინდა მადლობა გადავუხადო ყველა იმ პირს, ხელმძღვანელად მოადგილეს, ხო გაიყვანო ყველა. ამ სწავლებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ვინაიდან ფაქტიურად ხდება უწყებათა შორისი სამეთავრო სწავლება დაწყებული კრიზისზე რეაგირებიდან დამთავრებული საომარი მოქმედებების მართვით. ძალიან აქტიურად არიან ჩართული სხვადასხვა უწყება და იმედი მაქვს, რომ ძალიან საინტერესო იქნება ეს სწავლება და მიღებული გამოცდილება ნამდვილად წაადგება როგორც ქვეყნის კრიზისის მართვის სისტემის ჩამოყალიბებას, ასევე, რა თქმა უნდა, შეღებულ ძალების მართვის სისტემის განვითარებასაც. ეს სწავლება ძალზე მნიშვნელოვანი არის იმისათვის, რომ ყველა სახელმწიფო უწყება მიიღებს დიდ გამოცდილებას იმისა, თუ როგორ უნდა ვიმოქმედოთ ერთად, რომ ქვეყანას ავარიდოთ თავიდან კრიზისი და დავიცვათ ჩვენი ქვეყანა ყველანაირი არასასურველი ფაქტორებისგან.